პრემიერის გამოსვლა გენერალური ასამბლეის დებატების ფარგლებში იყო ძალიან შინაარსიანი, საინტერესო და ყოვლისმომცველი. მან ისაუბრა საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესზე, გატარებულ რეფორმებზე ბევრი კუთხით, მათ შორის ყურადღება გაამახვილა ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით გატარებულ რეფორმებზე და ისაუბრა იმის თაობაზე, თუ რა გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა. მან აღნიშნა, რომ საქართველო არავითარ შემთხვევაში არ შეეგუება ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის შელახვას. მან აღნიშნა, რომ საქართველომ გადადგა ბევრი ნაბიჯი რუსეთის მიმართულებით, რასაც მოყვა დადებითი შედეგი სხვადასხვა სფეროში და მოუწოდა რუსეთის ფედერაციას, რომ ეხლა უნდა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები იმისათვის, რომ მოხდეს ქვეყნის დეოკუპაცია და დამყარდეს სიმშვიდე და სტაბილურობა ჩვენს ქვეყანაში. გარდა ამისა, პრემიერმა გაეროს მაღალი ტრიბუნიდან მიმართა ჩვენს აფხაზ და სამხრეთ ოსეთ ძმებს და მოუწოდა მათ იმისკენ, რომ ჩვენთან ერთად მიიღონ მონაწილეობა ქვეყნის აღმშენებლობაში და მიიღონ ის სარგებელი, რომელიც საქართველოს მიერ ევროკავშირთან გაფორმდა მებულ ასოცირების ხელშეკრულებას მოაქვს საქართველოს მოქალაქეებისათვის. გარდა ამისა, პრემიერმა გააჟღერა ახალი ინიციატივა, რომ 2015 წელს ჩატარდება საქართველოში მაღალი დონის ფორუმი აბრეშუმის გზის კონტექსტში და ეს იქნება ძალიან სერიოზული ახალი ინიციატივა, რომელსაც ბევრი ქვეყანა გამოეხმაურება. მან ჩამოთვალა ის ქვეყნები, ვისთანაც საქართველოს აქვს ძალიან ინტენსიური ურთიერთობა, აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი და ისაუბრა ნატოში ინტეგრაციის კუთხით მიღწეულ პროგრესზე და აგრეთვე რასაკვირველია ასოცირების ხელშეკრულებაზე. ეს გამოსვლა, საქართველოს მთავრობის მეთაურის პირველი გამოსვლა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე, იყო მართლაც ღირსშესანიშნავი და ის თემატიკა, რომელიც მოიცვა პრემიერის გამოსვლამ, იყო ყოვლისმომცველი. მე ფიქრობ, რომ ეს სიტყვა შეიცავდა რა მნიშვნელოვან გზავნილებს, აქცენტებს, იყო რა სწორად დაბალანსებული ამ თვალსაზრისით. იქ იყო მორგებული როგორც ჩვენი ევროპელი, ამერიკელი პარტნიორებისთვის, რეგიონალური პარტნიორებისთვის, ქვეყნის შიდა აუდიტორიისთვის, ჩვენი აფხაზი და სამხრეთელი ოსი ძმებისთვის და დებისთვის. მე ფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან კარგად გათვლილი დღევანდელი მომენტის შერჩევით და მთელი სპექტრი საკითხებისა, რაც ამ კომპაქტურ სიტყვაში მე ვიტყოდი აისახა, შეიცავდა ყველა იმ აუცილებელ მიმართულების ხედვას, აქცენტს, რაც საჭირო დღეისათვის საქართველოსთვის. პრემიერ-მინისტრის გამოსვლაში იყო ძალიან სერიოზული აქცენტები, როგორც ქვეყნის საშინაო, ისე საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების შესახებ, იმ რეფორმების მიმდინარეობის შესახებ, რომელსაც საქართველო ახორციელებს. ეს მნიშვნელოვანია არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მნიშვნელოვანია მსოფლიო თანამეგობრობისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო აემ წარმატებული პოლიტიკური და ეკონომიკური რეფორმების მნიშვნელოვან ფუნქციას იძენს რეგიონში. სწორედ ამიტომ ახალი სტაბილური მშვიდობიანი რეგიონის ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანი არის მსოფლიო თანამეგობრობისთვის.